ყორღანებიდან გნოლი აფრინდა, ყაბარდოს ველი გადაიარა. ისე ლაფსტექი მუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სინჯა ვიარას, ქსანზედ, არაგზედ ისევ ყვავიან ხოდაბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩებიც ისევ ტკბილია, როგორც ბადაკი დადუხებისას. ხოხბობას გნახე, მიწურვილი ყოროცა აპრილი რუსთაველისა, ნეტან ძბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხმალი არ ამელესა. ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე, შემოვანტორე გზები მტვრიანი, მცხეთას უმტრუე საკეტურები, ვლეწე ტაძრები კელაპტრიანი, მაგრამ თვითონაც დაილეწება. დაბადებულა ვინც კი ყივჩაღა, მუზარადიან შენს ქმარ შემოხვდი, თავის შუაზე გადამიჩეხა, მოდი მომხვიე ხელი ჭრილობას. ვეღარ აქხედავ სისხლით ვიცლები, როგორც საძროხე ქვაბსო შხივარი ქართლის ხეობებს ასდით ნისლები, მოდი გეძახი ათას წლის მერე, დამნაცროს ელვამ შენი ტანისამ. ვარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაემანისა.